Moskovში რკინიგზის 3 სადგურში მოსაოდნელ აფეთქებასთან დაკავშირებით მილიციაში შესული სატელეფონო ზარის შემდეგ მგზავრების ევაკუაცია განხორციელდა. სააგენტო ინტერფაქსის ცნობით საუბრისას მოსკოვის შინაგან საქმეთა სამართველოს თანამშრომელმა განაცხადა, რომ ინფორმატორს არ დაუკონკრეტებია, რომელ სადგურებში იგეგმებოდა აფეთქება. ამის გამო რუსეთის დედაქალაქის ყველა 9 სადგურის ევაკუაცია განხორციელდა. სადგურებში ანტიტერორისტული ოპერაციები უკვე დასრულდა და გაირკვა, რომ ანონიმური ზარიც რო აღმოჩნდა.